Va? Nia dilem shui dobis. Dilem shui dobis nia. Me sa interesosim tsidan gvetqvi. Tkvi sadats khar, magram shen upro dazustebit gvetqvi. Sada, sad ari nia. Okey, sakhmzomshi tko ase. Khoda, kide. Khoda, kide gvagebi gvitkhari. Vints ekho shemogviertda mat gasagebadats. Khom ukve, ki batano. Ეს კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ახლა ვიმყოფები გალაქტიონის სახლ-მუზეუმში, მინდა გითხრათ რომ პირველად ვარ აქ და მოხიბლული ვარ აქ აქაური აურით და აქაური ამბებით, რაც უნდა მოგიყვეთ პირველ რიგში, მაგრამ მანამდე სანამ დავიწყებ უშუალოდ თემაზე საუბარს, მინდა გითხოთ თქვენ თუ წერდით დღიურებს? ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი. რა თქმა უნდა. ძალიან ბევრი დღიური მაქვს დაწერილი და სარწმუნებული ვარ რომ მერე მომავალში გამოიფინება ჩემი დღიური ჩემ სახლ-მუზეუმში. მე ალბათ დღემდე ვწერ. ანუ ეს დღიურები ინახება. ინახება, რა თქმა უნდა. თქვენ შენახული გაქვთ? ალბათ სამრიკოს. ძალიან საინტერესო. მე წერილებს წერდი ხოლმე. ფიურები არა. საინტერესო რა წერდა კოკო ალბათ ბევრი წლის წინ ხო, როცა უფრო პატარა იყავი, ან რაღაცა. საოცრებებს. საინტერესო რა წერდი? შემოქმედებით წერდი, რამე სასიყვარულო ამბებს წერდი, ყველაფერს ინიშნავდი თუ ალბათ ნახავთ ბევრი წლის მერე შენს წერილებს? საინტერესო საით მიდის ნია. მოდი გეტყვით რომ დღეს უნდა დღეს უნდა გესაუბროთ გალაქტიონის დღიურზე. ჩემთვისაც ცოტა, ანუ შეიძლება არასწორად ვამბობ ახლა რასაც, მაგრამ იყო აღმოჩენა მისი დღიურების შანახატების წაკითხვა, რაც მოვასწარი ამ დრომდე და მოდი ახლა უფრო დეტალურად გალაქტიონის დღიურზე გესაუბრება მუზეუმების გაერთიანების გენერალური დირექტორი ნინი სანადირაძე. დილიდან ჩვენთან ერთად არის ნინი. დილამ შედობის, მადლობა მასპინძლობისთვის ამ ძალიან საინტერესო და ლამაზ სივრცეში და ვსაუბრობთ გალაქტიონის დღიურზე. რატომ ვსაუბრობთ მაინც და მაინც ახლა გალაქტიონის დღიურზე? გალაქტიონის დღიური და ზოგადად დღიური ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, კვლევისაგანია, არა მარტო საქართველოში, არამედ ძალიან ბევრ ქვეყანაში. ჩვენ ვიცით, რომ დღიური ყובה როგორც ერთი ადამიანის პიროვნულ განცდებს, ისე მკვლევარებისთვის არის საინტერესო მისი ეპოქალური მნიშვნელობა, დამოკიდებულებები განცდები. გალაქტიონის დღიურში, რომლის მიხედვითაც შეიძლება იყოს მუზეუმი მთლიანად განსაკუთრებით მემორიალური სივრცე, იძლევა იმ ინფორმაციას, როგორი იყო, რას ფიქრობდა, არა მარტო რას ფიქრობდა შემოქმედებაზე, განცდებზე, ეპოქაზე, დამოკიდებულებაზე, იმ მოვლენებზე, რომელშიც გალაქტიონი ცხოვრობდა და ჩვენ ვიცით, რომ ოთხი ეპოქა გამოიარა. ასევე რას ფიქრობდა მაგალითად მზის ამოსვლო ჩასვლაზე, თუ არის დაბნელებაზე, ამ აიუნიდან როცა იყურებოდა და ფიქრობდა ქალაქში სატრანსპორტო მოძრაობაზე, მეტრო აქვს ჩანაწერები, რომ წუთში გაიარა ამდენმა მანქანა, მე საათში იქნება ამდენი რა ეშულება ქალაქს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაყურებელს ნინი უთხრათ ის, რომ ჩვენ ახლა ვიმყოფებით სახლ-მუზეუმში, სადაც ბოლო 25 წლის განმავლობაში ცხოვრობდა გალაქტიონი. სახლ-მუზეუმი, სადაც ახლა ჩვენ ვართ, არის თბილისის მუზეუმის გაერთიანების შემადგენლობა. სახლ-მუზეუმის რეაბილიტაციას 2 წლის წინ დასრულდა და მთლიანად ეპოქალურია სახლი. მაყურებელი ახლა კადრში ხედავს გალაქტიონის დღიურების ინსტალაციას, მოდი ასე დავარქვა. სახლი, რომელშიც ჩვენ ვართ, ეს არის მისი საცხოვრებელი სახლი, სადაც ძალიან დიდი დრო გაატარა. მოგვიანებით მე გაიხსნა მუზეუმი და ჩვენ ვეცადეთ, რომ გარდა იმ მემორიალური ოთახისა, რომელმაც ჩვენამდე ხელუხლებლად მოაღწია, ავთენტური სახით მოაღწია სახლმა, სხვადასხვა მაცხოვრებლების გამო არაერთი ცვლილება განიცადა. ამიტომ გარდა ერთი ფოტოსი, სადაც გალაქტიონი თავის სამუშაო აბინეტში ზის და თან აქვს ჩანაწერები დღიურში, როგორ იდგა მაგი და როგორ იდგა კარა და რა წარწერები ან რა ფოტოები ჰქონდა კედელზე, ჩვენ მთელი მუზეუმი წარმოვადგინეთ იმ ეპოქალური მნიშვნელობის მიხედვით, რომელსაც გალაქტიონი ყვებოდა. ჩემს უკანარი კედელი, სადაც არის ერთი მხრივ ქრონოლოგიური ჩარჩო წარმოდგენილი გალაქტიონის დაბადებიდან გარდაცვალებამდე, მისი ჩანაწერებისა და ჩანახატების მიხედვით. ჩანახატების აღმოჩენა იყო ჩვენ საქართველოში დაცულია როგორც ლიტერატურის მუზეუმში, ისე სხვადასხვა საცავსა და არქივში, ისევე ჩვენთან. ის ძალიან საინტერესო ამბები, რომელსაც დღიურები და ჩანახატები ყვება. ჩანახატები ყვებიან იმ თავზარდამცემ ამბებს, გამოცემებს, ფოტოებს ახალი წიგნების შესახებ, ან ჟურნალ-გაზეთების შესახებ და ასე შემდეგ. ხო, ძალიან საინტერესო როგორ ყვება გალაქტიონი თავის ბიოგრაფიას. რამდენიმე
ტიპის ჩანაწერი არსებობს და ასევე მკვლევარებისთვის ძალიან საინტერესოა როგორ იცვლება გალაქტიკის დღიური ეპოქალური მოვლენების მიმართები. როგორ ჩანს ჩანაწერებში დრამატიზმი, როგორ ჩანს ტკივილი, რას კი რას ყვება. თვალში ოლღა ოკუჯავა მეორედ დააპატიმრა. შემდეგ როგორ ყვება თუნდაც სულ პირველი გამოცემის დროს როგორ დარდობს და როგორ ფოთავს იმ თავისი როგორ მიიღებს საზოგადოებას. ეს არის იმდენად გულწრფელი, იმდენად თავისთავადი, ზოგადად დღიური, ძალიან ხშირად იწერება საკუთარი თავისთვის. მნიშვნელოვანია ის ჩანაწერები, რა მინდა მე მოუყვე საკუთარ თავს, ხო? ხა გალაქტიანი როცა წერდა აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ჩანაწერები, განსაკუთრებით ლექსების ცვლილებებზე, რომლებიც იბეჭდებოდა ხოლმე. მისი ფსიქოტიპი, მისი დამოკიდებულება იმ რეალობის მიმართ, რაც არსებობდა ხო საბჭოთა პერიოდის გარდამავალი პერიოდი როგორი იყო, რას ფიქრობდა და მისი წარმოსახვის მასშტაბიც კიდე უკიდეგანად დიდი იყო, ამიტომ ჩვენთვის ჩემთვის წარმოუდგენელია იმის თქმა, რომ გალაქტიონის დღიურების შესწავლა არის დასრულებული. დაუსრულებლად შეიძლება ამას მოწევს ვახტანგ ჯავახაძეც, რომელზე დაუსრულებლად მუშაობს გალაქტიონის უცნობის და უკვე მისი სიღრმეების შესწავლაზე, ხო, არაერთი შევსებული გამოცემა. ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენთვის, როგორც მუზეუმისთვის, ეს არის დაუსრულებელი მასალა. ამას მოწმობს გალაქტიონი და თბილისი, ჩვენი ის გამოცემა, რომელიც მთლიან დღიურებზეა და გალაქტიონის თბილისის ჩანაწერებია, ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი ჩანაწერი, რომელიც ჩვენ ჭერში ყვა გამოყენებული, ეს არის რას გავს თბილისი ახლა ცას გადმობრუნებულ ცას, ხო? და მას ხსნის მე რატო შეიძლება ფიქრობდეს ესე. სხვადასხვა ჭრილში შეიძლება გალაქტიონის თხიურებზე ველაპარაკოთ, არამარტო პოეზიაზე, შემოქმედებაზე, როგორ ყვება ბაღების საკითხზე, თბილისში არსებული ბაღების საკითხზე, ვის ხვდება ამ ბაღებს, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ჩანაწერები და ზუსტად ამაზეა დამყარებული ჩვენი ახალი საგანმანათლებლო პროგრამა დღეური. ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანის მსოფლიო მასშტაბით რო შევეხოთ, ცნობილი დღიური არსებობს, მათი დღიურები აუქციონზეც გამოსულა და მოდი მაყურებელს ვუთხრათ, ვინ არიან ეს ცნობილი ადამიანები და რაღაც ისტორიები შეგვიძლია მოყვეთ მათ დღიურის შესახებ. ძალიან ბევრია ესეთი ამბავი, ნახეთ გახმაურებული. ცნობილი არის ანა ფრანკის დღიური, ლეონარდოს დღიურები, რომელიც ასევე ძალიან ბევრ მასალას იძლევა, როგორც კვლევებისთვის, ისე ახალი ტექნოლოგიური აღმოჩენებისთვის, მიუხედავად მისი ასაკისა და ასე შემდეგ. ხო, ესეთია მარკო პოლოს დღიური. ასევე ძალიან საინტერესოა, ჩემთვის ძალიან საინტერესოა პომპეის ფერფლად და ქცევის აღწერა, რომელსაც ერთი 18 წლის ბიჭი უყურებდა მეორე კუნძულიდან და ეს არის სრულად შემზარავი ისტორია, როგორ და მე წერილიც არსებობს ამის შესახებ, რომ მოგვიანებით წერს თავის ბიძას, რას უყურა, ხო? ესეთი ძალიან ბევრია, თუმცა ჩვენი მუზეუმები, თბილისის მუზეუმის გაერთიანება არის ასევე ძალიან განებივრებული ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვიკვლევთ კოტე და სასაწარათლების ან მამაშვილის თხიურებს ცალ-ცალკე. ეს კიდე ცალკე სხვა ეპოქალური განზომილება იმ ისტორიული კონტექსტების გადა იმ დამოკიდებულებების გათვალისწინებით, რას ფიქრობდა აკადემიკოსი კოტე წერეთელი იმ ეპოქაზე, რომელსაც ცხოვრობდა და რას ფიქრობდა და რას განიცდიდა სოსო წერეთელი. ამიტომ ეს პროგრამა, რომელიც ამ მუზეუმში აწერეთ დღიური ყოველ სამშაბათს არის და ნებისმიერ ასაკისა და დაინტერესებული ადამიანისთვის არის. ეს არ არის მხოლოდ საბავშვო და ბავშვო საგანმანათლებლო პროგრამა, დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ მოვიდნენ, ჩაერთნონ ამ პროგრამაში, ნახონ ის დეტალები და გაეცნონ უშუალოდ იმ დღიურებს, რომელიც ცნობილები და მე უკვე გახდება მათთვის ნაკლებად ცნობილი. ძალიან ჩვენ გამოგვჩა უინსტონ ჩერჩილის დღიური. ჩერჩილის დღიური დღიურები ძალიან საინტერესოა და ძალიან საინტერესოა ჯერ კიდევ აკრძალული დღიურები, რომელიც თავის დროს ელოდებიან, ხო, ესეთი იქნება
მაგალითად დედოფალ ელიზაბეთის დღეური რომელიც სულ ახლა მისი გარდაცვალების შემდეგ ხო ესეთი ძალიან ბევრია და ჩვენ საქართველოსიც გვაქვს ესეთი ჩანაწერები და დღეურები რომლის გახსნის ვადაც ჯერ არ მოსულა ძალიან დიდი მადლობა დაუსრულებლად შეიძლება თქვენთან საუბარი და თან ისეთი თემაა რომ დღეურებზე ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ აი მოდით მე აქეთ დავამთავრებ წერე დღეური როგორც უკვე ნინიმ გითხრათ ყოველ სამშაბათ შეგიძლია 15 საათიდან ესტუმროთ გალაქტიონის სახლმუზეუმს და მიიღოთ მონაწილეობა აი ამ შემოქმედებით ნაწილში და თქვენ წეროთ დღეური აუცილებლად ისეთ დღეურს ვერ დაკვირდებით როგორც გალაქტიონს აქვს ნამდვილად ვერ დაკვირდებით მაგრამ სასიამოვნო პროცესია თვითონ დღეურის წერა და მე რაღაც მომენტში აღმოჩენა ხო მე ველოდები შენს დღეურს ბევრი წლის შემდეგ რომ გამოგვიქვა აუცილებლად ყველაზე მეტად ბავშვობაში დაწერილი დღეურების გადახედვა არის მე საინტერესო ხო და აი გადაგახედე და არა მარტო ბავშვობის როცა გამოფენ აუცილებლად მე ძალიან დიდი მადლობა და იმედი მაქვს შემი დღეურების გამოფენიდან შენ ჩაირთვები ძალიან დიდი იმედი მაქვს. აუცილებლად პირობას გაძლევ. მადლობა და გელოდებით კიდევ საინტერესო ამბებით და საინტერესო ლოკაციებიდან.